ამ გარემოში საჭირო არ არის ისეთი ძლიერი პოლიტიკური ლიდერები, როგორებიც იყვნენ ნაპოლეონი, სტალინი და სხვა. ანგლო-საქსურ სამყაროში ლიდერებს სისტემა ქმნის. ძალიან იშვიათად, როცა ანგლო-საქსურ სამყაროში ლიდერები სისტემას ეწინააღმდეგებიან და თუ ეს მოხდა, მაშინ მათ კარებისკენ მიუთითებენ ან ფეხებით წინ გაიყვანენ, ისე როგორც ეს მოხდა ნიქსონისა და კენედის შემთხვევაში. ნიქსონს იმპიჩმენტი მოუწყეს, ხოლო კენედი მოკლეს. სინამდვილეში არისტოკრატთა ელიტებს შორის კავშირები სახელმწიფოს პოლიტიკაზე და ეკონომიკაზე მაღლა დგას. ამიტომაც დასავლეთის სიძლიერე და ძალაუფლება ორ შემადგენელს ეყრდნობა. აქედან პირველი ნახევრად მკვდარი და საყოველთაოდ ხილულია. ესაა პარლამენტები, მთავრობები, პარტიები, რომლებიც მე-20 საუკუნიდან უკვე კარიკატურულ მდგომარეობაში აღმოჩნდნენ. ძალაუფლების შემადგენელის მეორე და რეალური ძალაა დახურული საზოგადოებები, კლუბები, ლოჟები, რომელთა მთავარ ბირთვსაც ძველი არისტოკრატიული ოჯახები წარმოადგენენ. დიდი ბრიტანეთის საზოგადოება არის მკაცრად დაყოფილი კასტური ასპექტით. თუ ადამიანს გააჩნია წარმომავლობა და ფული, მაშინ იგი უმაღლესი საზოგადოების წევრია. თუ ადამიანს რომელიმე ერთი ან ფული ან წარმომავლობა აქვს, მაშინ მას წინ წაწევის საშუალება ეძლევა. ხოლო თუ ადამიანს არც ერთი არ აქვს, მაშინ იგი 99%-ში უშანსოა. ჯერ კიდევ მე-19 საუკუნის 60-იან წლებში ინგლისის პრემიერ-მინისტრი დიზრაელი ამბობდა, რომ დიდ ბრიტანეთში ჩამოყალიბდა ერთი ნაციის მაღალი ელიტარული და დაბალი ფენები. ისინი, ვინც მაღლა დგანან, თავისი მნიშვნელობით დიდი ბრიტანეთის საზღვრებს გარეთ გადიან. ამ ფენებს შორის ისეთი დიდი განსხვავებაა, რომ შეიძლება ითქვას, საქმე გვაქვს ორ სხვადასხვა ნაციასთან. დიზრაელის სიტყვების უფრო კარგად გასაგებად ერთ მაგალითს მოვიყვან. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ იაპონელთა დილეგაცია ეწვია ინგლისს იმის შესასწავლად, თუ როგორ ცხოვრობდა წარმატებული ქვეყნის თეთრი საზოგადოება. შინ დაბრუნებულებმა დაწერეს, რომ ინგლისი შუა საუკუნეების სამურაების დროინდელ კასტებად დაყოფილ იაპონიას ჩამოგავსო. ინგლისურმა მაღალმა საზოგადოებრივმა ფენამ, არისტოკრატიამ, საზოგადოების დანარჩენ ნაწილში თავისი ყოფიერების წესებისა და ღირებულებების ჩადება მოახერხა. მათ დაარწმუნეს საზოგადოების დანარჩენი ნაწილი ამ ღირებულებების უკეთესობაში. ამიტომაც დიდ ბრიტანეთში უმაღლესი ფენის ღირებულებები არის მიჩნეული როგორც მთელი საზოგადოების საკუთრება. არც ერთ ევროპულ ქვეყანაში ამდაგვარი რამ არ მუშაობს. დასავლეთში და დიდ ბრიტანეთში ფუძეთა ფუძეს საკუთრება წარმოადგენს, რომელიც შუა საუკუნეებიდან მემკვიდრეობით პრინციპზეა დამყარებული. მაგალითად, ლონდონ სიტიში განლაგებული 117 უდიდესი ტრანსნაციონალური კორპორაციის მეპატრონეები და დამფუძნებლები პერთა პალატის წარმომადგენლები ან მათი ნათესავები არიან. პერთა პალატაში კი წევრების არჩევა არ ხდება. იქ ადგილი მემკვიდრეობით გადაიცემა. პრინცი ჩარლზი მემკვიდრეობის უფლებით ეგრეთ წოდებული კუნძულის კლუბს აკონტროლებს, რომელშიც 4000 ოლიგარქი შედის ბრიტანეთის თანამეგობრობის ქვეყნებიდან. ახლა განვიხილავ ჩრდილო ატლანტიკური ისტორიული სუბიექტის, ინგლისის იმპერიის ჩამოყალიბების სიმპტომატოლოგიას. ჯერ
ორიოდე წინადადებით გავიხსენებ მეოთხე ჯვაროსნულ ომს 1202-1204 წლები და ჯვაროსანთა მიერ კონსტანტინოპოლის დაპყრობას. პალესტინაში ჯვაროსნების გადაყვანა ვენეციელების გემებით უნდა განხორციელებულიყო. ვენეციელებმა გერმანელ და ფრანგ ჯვაროსნებს გემებით მომსახურებისთვის ფული მოსთხოვეს. ჯვაროსნებს გემების დასაქირავებლად საჭირო თანხა არ გააჩნდათ. ამიტომაც ვენეციელებმა მათ იდეა შესთავაზეს, რომლის მიხედვითაც ჯვაროსნებს ვენეციელებთან ერთად კონსტანტინოპოლი უნდა აეღოთ და ნაძარცვის წილიდან დაექირავებინათ გემები. ამ იდეის სულისჩამდგმელი იყო ვენეციელთა რიგით 51 დოჟი ენრიკო დანდოლო. 96 წლის ბრმა ენრიკო დანდოლო ერთ დროს კონსტანტინოპოლში ვენეციელთა ელჩობას ხელმძღვანელობდა და მან მშვენივრად იცოდა იმპერიის დედაქალაქის გაუგონარი სიმდიდრის ამბავი. კონსტანტინოპოლის აღების შემდეგ ვენეციელებმა კიდევ 55 წელი ძარცვეს ბიზანტია, რის შედეგადაც ვენეცია ევროპის ფინანსური ცენტრი გახდა. ვენეციამ პირველმა დაიწყო ევროპული ქვეყნებისთვის კრედიტების გაცემა. ვენეცია რესპუბლიკად ითვლებოდა, სინამდვილეში კი იქ კლასიკური ოლიგარქია ჰყვაოდა, სადაც ყველაფერს უმდიდრესი კლანები აკონტროლებდნენ. ისინი დოჟს, ანუ ვენეციის მმართველს ირჩევდნენ და სახელმწიფოს საბჭოს აყალიბებდნენ. სწორედ კონსტანტინოპოლიდან ნაძარცვის ხარჯზე ვენეციაში და ლომბარდიაში სოკოებივით გაიხსნა ბანკები, სამივახშიო სახლები. დღესაც დასავლეთ ევროპის მუზეუმები გავსებულია ბიზანტიიდან ნაქურდალ ნაყაჩაღარი ექსპონატებით. ევროპის პირველი ბანკურ-მევახშური სისტემა კონსტანტინოპოლიდან გატანილი სიმდიდრით იქნა გამოკვებილი. მე-13-მე-14 საუკუნის ვენეცია დღევანდელი ნიუ-იორკის როლს თამაშობდა. იქ წყდებოდა ხალხთა ფინანსური ბედიღბალი. პირველი მსხვილი ევროპული კაპიტალის გაჩენა კონსტანტინოპოლიდან გატანილი სიმდიდრის ხარჯზე მოხდა. ასე გრძელდებოდა 1453 წლამდე, ვიდრე ოსმალოებმა ბიზანტიის იმპერიის უკანასკნელი ციტადელი კონსტანტინოპოლი არაიღეს. ოსმალეთის იმპერიამ დროთა განმავლობაში ვენეციელებს აღმოსავლეთის ქვეყნებთან სავაჭრო გზები გადაუკეტა. დასავლეთის საზღვაო მარშრუტებს კი პორტუგალია და ესპანეთი აკონტროლებდნენ. არხებისა და ლაგუნების ქალაქი მე-16 საუკუნის 40-იან წლებში თამაშ გარეშე აღმოჩნდა. ხმელთაშუა ზღვამ პირველობა ატლანტიდის ოკეანეს დაუთმო. 1593 წელს ვენეციაში ერთმანეთს ყველაზე გავლენიანი ძველი და ახალი ოლიგარქიული კლანები დაუპირისპირდნენ. ძველებს პაპების განეიტრალება და რომზე საკუთარი კონტროლის დამყარება სურდათ. ახლებს კი საკუთარი ფინანსების გადატანა ევროპის რომელიმე სახელმწიფოში და იქ დიდი ვენეციის მოწყობა უნდოდათ. დაპირისპირებაში ახალმა კლანებმა გაიმარჯვეს. ვენეციურმა არისტოკრატიულ ოლიგარქიულმა ოჯახებმა ჰოლანდიაში გადაბარგება დაიწყეს, მაგრამ 30 წლის შემდეგ ისინი მიხვდნენ, რომ საფრანგეთისა და გერმანული სამეფოების მხრიდან ჰოლანდია საკმაოდ მოწყვლადი იყო და ამიტომაც მათ გეზი
ინგლისისკენ აიღეს. 1485 წელს ინგლისში პლანტაგენეტების ორ განშტოებას ლანკასტერებსა და იორკებს შორის 30 წლიანი სისხლისმღვრელი ომი დასრულდა. ტახტზე მესამე შტოს წარმომადგენელი ჰენრი მე-7 ტიუდორი ავიდა. მან ინგლისი და უელსი გაერთიანა. ომში თითქმის მთელი არისტოკრატია გაწყდა. ჰენრი მე-7-მ მდიდარ გლეხებს უფლება მისცა ეყიდათ თავიანთი ლორდების მიწები და ტიტულები. ასე შეიქმნა ახალი ინგლისური არისტოკრატია, რომელსაც ჯენტრი ეწოდა. ახალი ელიტა თავისი დინამიური, მტაცებლური და მევახშური ხასიათით გამოირჩეოდა, რაც თავის მხრივ ნოყიერ ნიადაგს წარმოადგენდა ინგლისში კაპიტალისტური სისტემის სწრაფად განვითარებისთვის. ინგლისელებს ბედისწერამაც არ უმტყუნათ, მათ მასწავლებლად კუნძულზე გადაბარგებული ვენეციელები მოევლინენ. ახალი ელიტა ჯენტრი ბეჯითი მოწაფე აღმოჩნდა, რომელმაც ზედმიწევნით კარგად შეისხორცა მუხანათობის, შეთქმულების, პოლიტიკის, ფინანსებისა და დაზვერვის ვენეციური გამოცდილება. მე-17 საუკუნის დასაწყისიდან დიდი ბრიტანეთი ხდება არა მარტო მსოფლიო ინდუსტრიალიზაციის აკვანი და უდიდესი კოლონიალური იმპერია, ასევე მევახშეობის ცენტრი, მონად ვაჭრობის მექა და ბნელი კულტების დასაყრდენი. ამით სრულდება ინგლისური სამშენებლობის საბოლოოდ დანგრევა. ჯენტრის გამორჩეულ ნაწილთან შერწყულმა ვენეციურმა კლანებმა შექმნეს ეგრეთ წოდებული შავი არისტოკრატია, რომელმაც ხელში ჩაეგდო ძალაუფლება ინგლისსა და შემდეგ მთელს მსოფლიოში. ცნობილი ამერიკელი რევიზიონისტი და მოაზროვნე, შილერის ინსტიტუტის წარმომადგენელი ლინდონ ლარუში წერს: დიდი ბრიტანეთი სავაჭრო, ფინანსური, საზღვაო და სამეწარმოო კუნძულური იმპერია, სახელგანთქმული ქალაქის სახელმწიფოს ვენეციის მემკვიდრეს წარმოადგენს, რომლის ძლევამოსილება და სიდიადე უძლიერეს ფლოტსა და ფინანსებზე იყო დაფუძნებული. ადრეული ხანიდან ვენეციამ აღმოსავლეთსა და დასავლეთს შორის სარგებლიანი ვაჭრობა დაიწყო. ხმელთაშუა ზღვაზე იყენებდა საკუთარ ფლოტსა და სავაჭრო პუნქტებს. ვენეციელები თავის საქმიანი სტილიდან გამომდინარე ეგრეთ წოდებული ნადავლის დასავლური ცივილიზაციის მიმდინარეობის დამაარსებლები ხდებიან, რაც სხვისი ხელით კონკურენტის განადგურებას ნიშნავდა. ვენეციელები თავიანთ მოწინააღმდეგეებს ერთმანეთთან აპირისპირებდნენ და მათ შიგნიდან ასუსტებდნენ. უმაღლეს საფეხურზე აიყვანეს ტყუილი, ინტრიგა და ჯაშუშობა. აღორძინების ხანაში ვენეციელი მამაცს, მდიდარს და ეშმაკივით ჭკვიანს ნიშნავდა, მაგრამ იმავდროულად ზნეობის სრულიად უარმყოფელს. ვენეციელი წარმატების მისაღწევად დაქირავებული მკვლელის საწამლავსა და ხანჯალს იყენებდა, ასევე არ ერიდებოდა შეთქმულებასა და მოსყიდვას. ვენეციის წინააღმდეგ რომის პაპის იულიუს მეორის ინიციატივით 1508-1510 წლებში კამბრეის ლიგა შეიქმნა, რომელშიც გაერთიანდნენ საფრანგეთის მონარქი ლუი მე-12 და ესპანეთის მეფე ფერდინანდ მეორე. გარკვეული ხნის შემდეგ იულიუს მეორე საკუთარ მიწაზე დიდ სისხლის ღვრასა და უცხოელების გამარჯვებას მოერიდა. ლიგა დაიშალა. ამით ისარგებლეს ვენეციელებმა და პაპს საპასუხო დარტყმა მიაყენეს. ვენეციამ რომის წინააღმდეგ
კულტურული აგრესია წამოიწყო, რაც თავის მხრივ კათოლიკური ქრისტიანობის საფუძვლების რევიზიას წარმოადგენდა. პაპიზმის წინააღმდეგ იდეოლოგიური ომი დაიწყო. ამ ომის პიკი 1618-1648 წლებზე მოდის. 30 წლიანი დამანგრეველი ომის დასრულების შემდეგ ვენეციამ თავის მიზანს მიაღწია. დასავლეთის ქრისტიანობა რამდენიმე ნაწილად დაიყო. ლუთერიანული პროტესტანტიზმი გერმანიაში, ანგლიკანური ინგლისში, კალვინიზმი შვეიცარიაში, ჰუგენოტიზმი საფრანგეთში, რომელიც მოგვიანებით გაქრა, მაგრამ გადარჩა ჰოლანდიაში. 30 წლიან რელიგიურ ომებში ევროპის მოსახლეობის მნიშვნელოვანი ნაწილი გაწყდა. დაუბრუნდეთ ინგლისს. ტახტზე ჰენრი მე-7 მისმა ვაჟმა ჰენრი მე-8-მ შეცვალა. მეფობის წლებია 1509-1557. ჰენრი მე-8-ის მეფობის დროს ინგლისში 72,000 ადამიანი ქურდობისთვის ჩამოახრჩეს. საქმე იმაში იყო, რომ ახალგაზრდა არისტოკრატიას, ჯენტრის ცხურის საძოვრების გასაფართოებლად მიწები სჭირდებოდა. ძვირად ღირებული ცხურის ბეწვი ლორდებს ჰოლანდიაში გაქონდათ, სადაც უამრავი ტექსტილის მანუფაქტურა ფუნქციონირებდა. უმიწაწყალოდ დარჩენილი გლეხებისთვის ლუკმა პურის შოვნის ერთ-ერთი საშუალება ქურდობა და ყაჩაღობა იყო. ჰენრი მე-8-ის ლორდ-კანცლერი თომას მორი თავის უტოპიაში ამ ამბებს შესანიშნავად აღწერს. ჰენრი მე-8-ის მეფობისას დაიწყო ვენეციური არისტოკრატიისა და ინგლისის სამეფო კარის დაახლოების პროცესი. პროცესის დაჩქარებას ხელი შეუწყო ჰენრის გადაწყვეტილებამ, გაშორებოდა თავის მეუღლეს, ეკატერინე არაგონელს. ჰენრი მე-8-მ რომის პაპისგან ცივი უარი მიიღო. საქმეში უმალ ჩაერთო ვენეციური არისტოკრატიის ერთ-ერთი თვალსაჩინო წარმომადგენელი, ფილოსოფოსი კასპარო კონტარინი. კონტარინი 1483-1552 წლები უმდიდრესი ვენეციური დიდგვაროვანთა რიგებიდან მოდიოდა. მას განსაკუთრებულად მოსწონდა მოსაზრება იმის შესახებ, რომ ადამიანები დაბადებიდანვე იყოფიან მონებად და ბატონებად და მათი ურთიერთობები სრულიად ბუნებრივია, რომ სიკეთისა და სამართლიანობის იდეა არის გარკვეული სპეკულაცია, გონებითი ჭვრეტა, რომლის არსებობაც არ შეიძლება იქნას შემოწმებული გრძნობის ორგანოებით. ასეთი იყო ვენეციური ოლიგარქიის წესწყობილების გამართლების საშუალება, ნადავლის დაუფლებისა და მონებით ვაჭრობის ფსიქოლოგია. ადამიანს არ შეუძლია სამშუნველის გადარჩენა მონანიებით ან მძიმე შრომით, ამბობდა კასპარო კონტარინი. მისი ეს გამონათქვამი ძალზე ჩამოგავს კალვინის განსაზღვრებას ბედისწერის შესახებ. ადამიანები დაბადებიდანვე ან სამოთხეში ან ჯოჯოხეთში მოხდებიან. ის, ვინც გამდიდრდება, ღმერთის რჩეული გახდება. მეფე ჰენრი მე-8-ის პრობლემის გადასაწყვეტად კონტარინიმ ინგლისში თავისი ნათესავი ფრანჩესკო ზორზი გააგზავნა. ზორზი 1536 წელს ინგლისში ჩავიდა და ვენეციელთა ლობი ჩამოაყალიბა. იგი კაბალისტი და შავი მაგი იყო. მეფის კარზე ვენეციელთა პარტიის სახე იყო სპირიტუალთა ორდენის წევრი თომას კრომველი. ამ თომას კრომველის ღვიძლი და იყო ოლივერ კრომველის დიდი ბებია. ფრანჩესკო ზორზიმ ჰენრი მე-8 ეკატერინე არაგონელს გააშორა. მან ძველი
მანუსკრიპტი დაამტკიცა ჰენრისა და ეკატერინეს შორის ქორწინების არაკანონიერება, რის საფუძველზეც პაპს უფლება არ ჰქონდა მათი შეუღლებისა, რადგანაც ეს ქორწინება დასაწყისშივე უკანონო იყო. სწორედ იმ მომენტიდან იწყება ინგლისში ვენეციელთა კაპიტალის გადატანა და 12 უძველესი ვენეციური ოჯახი იწყებს ინგლისისა და ევროპული ქვეყნების მონარქიულ სახლებთან სისხლით ნათესაურ კავშირებში შესვლას. ინგლისში ვენეციური არისტოკრატიის გადასვლაში ასევე დიდი როლი ითამაშა ბერმა პაულო სარპიმ 1552-1623 წლები. თავისუფლად მოაზროვნე სასულიერო პირი პაულო სარპი ნამდვილი ანტიქრისტიანი იყო. იგი ბიბლიას საინტერესო ანეკდოტების კრებულს ეძახდა. სარპი ჯორდანო ბრუნოსთან მეგობრობდა. სარპისა და სხვა ვენეციელთა ინსპირირებით ლორდი ლესტერი ბრიტანეთში აფუძნებს ვენეციელთა კომპანიას და მას რამდენიმე უმნიშვნელოვანეს მარშრუტს აძლევს. ელისაბედ პირველის მეფობისას 1559-1603 წლები ქურდობისთვის სახჩობელაზე 90,000 ადამიანი აიყვანეს. უმიწაწყალოდ დარჩენილ გლეხობას ორი გზა ჰქონდა. მათ ან უნდა ექურდათ და ეყაჩაღათ, ან უნდა წასულიყვნენ ტექსტილის მანუფაქტურებში სამუშაოდ. იმ პერიოდის მანუფაქტურებში წარმოება მხოლოდ ადამიანის კუნთების ძალით იმართებოდა. შესრულებული სამუშაოსთვის ადამიანებს გროშებს უხდიდნენ. მუშები საცხოვრებლად გულაგის მსგავს ეგრეთ წოდებულ სამუშაო სახლებში იყვნენ შერეკილები. აუტანელ მონურ ყოფიერებას ადამიანები დიდხანს ვერ უძლებდნენ და მალევე იხოცებოდნენ. ინგლისი სულ მოკლე ხანში საქარხნო საფაბრიკო დაოსტატების მსოფლიო ცენტრად გადაიქცა. ამერიკის კონტინენტზე უკვე საჭირო აღარ იყო გლეხების მიწიდან აყრა. იქ უბრალოდ ჟლეტდნენ ადგილობრივ მოსახლეობას, ამერიკელ ინდიელებს. ინგლისიდან ამერიკაში მზამზარეული გადამუშავებული რეფორმაციის პროდუქტი ჩავიდა. ელისაბედ პირველის მეფობის დროს ვენეციელთა ინსპირირებით ევროპაში ერთ-ერთი საუკეთესო დაზვერვის სამსახური შეიქმნა, რომელსაც ჯონ დი ხელმძღვანელობდა. იგი ასტროლოგი, მათემატიკოსი, კაბალისტი და შავი მაგი იყო. ჯონ დი მეფისადმი მიწერილ წერილებში ხელს აწერდა როგორც აგენტი 007. ჯონ დი გახლდათ მწვანე იმპერიის იდეის ავტორი, რომლის მიხედვითაც ამერიკის კონტინენტის ჩრდილო ნაწილი და რუსეთი ბრიტანეთის გავლენის ქვეშ უნდა მოქცეულიყვნენ. მისი ვაჟი არტურ დი, ასევე ინგლისელი მზვერავი, რუსეთში იქნა შეგზავნილი არტემი იოანოვიჩ დიევის სახელით. იგი ფარმაკოლოგ ექიმად მუშაობდა და საწამლაებს ამზადებდა. მას რუსეთის სმუტაში აქვს მონაწილეობა მიღებული. არტემი იოანოვიჩი რუსეთის მეფის მიხაელ რომანოვის მრჩეველი და მეთვალყურე იყო. ელისაბედ პირველიდან მოყოლებული მზვერავი, აგენტი, სპეცსამსახურები ინგლისელისთვის განსაკუთრებულ ფენომენად იქცა, რომლის მსგავსი მსოფლიოს არცერთ სახელმწიფოში არ მოიძიება. ბრიტანელისთვის იყო მზვერავი გახლავთ უმაღლესი მოწოდება. არისტოკრატები, ბურჟუები, მწერლები, უმაღლესი საზოგადოების წევრები ხშირად მაღალი რანგის მზვერავები არიან.